მიდი. ჩემგან ტანით არ მოტრიალდებ მთავარია, თავი თუ გინდა იყოს. მეგობრებო, ქართული იარაღის მუზეუმს დაემატა 7 წრის სროლაც ტაძართან შეგიძლიათ მოხვიდეთ, ისროლოთ, აი იქ თივის რაღაცები. ოღონდ კლასიკური მშვილდია, ეს არ არის სპორტული და რაღაც, ეს არის კლასიკური მშვილდის სროლა, რასაც ისტორიული მშვილდის სროლა, ქართული მშვილდი და ნუ მოკლედ მოღოლურსაც დავამატებ. ის უფრო პატარა იქნება. ეხლა ვისვრი მე მივიდა ხელი ჩავარჯო და მე გავაქცინოთ გადაღება. ისე გიჭირავს კი ააცდენ. გაარტყა, თან მაგრა კარგად გაარტყა. არ სიცხილი გახლა. ჭრა არ გააკეთო. გეჭიროს. მიდი. მე გააცილა. გავაცილე, აა რაც ვაცილ ხო ვიძახი, რა გავლატავდი რაც არ და ისე კარგად ეთყობა. შენ არ იფიქრო და ეგრევე ისვრი ისეც კი. ამას თავიდან მოტეხილი სხვათა შორის ხო, მაშინ ვერ გაისვრი მაგას. მაგას ვერ გავისვრი. ამას მოტეხილი ახლა. მომაწოდე იქიდან ისრილი პატარები. თუ შეიძლება, მეგობარო. მე მოვარტყავ მეზარში. აი შემიძლია ორი ის არის ეხლა. მე ვთქვი შენ სამსაც ისვრი. მე ვთქვი ვისროლო. შენ გაჯგუფ სინ ინჩუჩუნ. აჰა, ეს ჩავარდა შუაში ორ თივს შორის, თივას შორის. მორთმანზე არაფერი მithქვია, მე ვთქვი ვისვრი მეთქი. კი ბატონო. მიდი. ო. ეს დაგვიბრუნდა. დაგვიბრუნდა, მოვიდა ჩემა. ბუმერანგის ეფექტით იყო ეს ნუსრი. რაღაცა. კი ბატონო. მეორეც. კარგი ფენი რო არ გადაუღე. ეს უკან დაგვიბრუნდა. მოუჭერე. იცი რატო არ აკეთებ სწორად? უყურე, ხო გიკავია მშვილდი. ამას მაღლა რატო წევ? ეს უნდა გაწიო პარალელურად. მაღლა რო წევ, აი იმის ხმა არის, ზარის ხმასავით აქვს, აი იგე? ეს მოიშორე რაღაცა რა. აი უყურე, ანუ რასაც ქვია ეს არის ისრის. მშვილდი არა მაქვს. აი რასაც ქვია ისრის როლა. იგავე? ეს სხვა რა გატეხი? არა. ანუ არსებობს ინდიელების, ანუ აფრიკაშიც იგივეა რა, ნადირობის სტილი, რაც არის, როდესაც თოფის ლულასავით რო დაუმიზნებ და გახედავ, აი უყურე, ოღონდ ვითომ თოფის ლულას შენსკენ მოკაჩე რა და გავიშვი. რა თი. არ ჭირდება ჩემ თოფს მოქაჩვა და რა გინდა რო ქნა. ხო, აბა. მთავარია ხელი არ დაიზიანო. შენი თავი დაწიე დაბლა. ხელი ღიპი უშლის ხელს. ხო, თავი დაწიე, თავი დაწიე, არ წევ, აი ეგრე. გაუშვი ეგრევე, ეგრევე გაუშვი. აჰა! აა, ია, აქ მოვარტყე, აჰა. ვსო, მშვენიერი შედეგი იყო. კი ბატონო. ესეც ხომ მოვარტყი ეხლა მე. ჩემ მერე ნახე მანამ ში. გაუსწორდი, გაუსწორდი და ეგრევე გავუშვი. ეგეც გაარტყი და მაგრამ აი უყურე ეს ხმა არ უნდა ქონდეს, ლარს ხმა არ უნდა ქონდეს ლარს. ისე უნდა მოუშვა, რომ ხმა არ იყოს, ისე დაუშვა ხმა. პარალელურად უნდა მოქაჩო რა. და შენ უნდა გაუსწორდი, ანუ ვითომ ლულა მაინც უკან. აბუეტი ხარ. მაინც. მოკლედ მშვილდის სროლა დაემატა. ჩემ ჩუბინი მშვილდოსანი ჯერჯერობით ვერ გამოვა, ბევრი მაქვს სავარჯიშო, მაგრამ მაგას ვისწავლი, არ არის პრობლემა. სიონის რო შემაიართ და ვნახოთ ვინ უფრო მაგრად ისვრის რა..